5 წლის წინ 2008 წლის 8 აგვისტოს რუსეთ-საქართველოს მრავალწლიანი კონფლიქტი ღია სამხედრო კონფრონტაციაში გადაიზარდა, რასაც ასეულობით ადამიანის მსხვერპლი, ეთნიკური წმენდა და რუსეთის მიერ საქართველოს ორი რეგიონის ოკუპაცია მოხვა. ვინ დაიწყო აგვისტოს ომი? ეს საკითხი წლების შემდეგაც ქართულ პოლიტიკაში ისევ აქტუალურია. დღეს ვინც 5 წლის თავზე ამბობს, რომ ან საქართველო არის ომში დამლაშავე, ეს იმის ფონზე, როცა ამდენი ახალი ფაქტი გამოჩნდა და უკვე უტყუარად დადასტურებულია, რომ წინა დღეებში რუსეთის შეერაღებული ძალების მსხვილი კონტინგენტები შემოსული იყვნენ საქართველოს სუვერენულ ტერიტორიაზე, არა სამშვიდობოები, არამედ სპეცრაზმები, სატანკო კოლონები. ამას ადასტურებენ რუსი ოფიცრები, ამას ადასტურებს უამრავი სხვა წყარო, რომელიც ამას ყველაფერს სწავლობდა. ამას აღიარებენ რუსი პოლიტიკოსები. ამ ყველაფრის ფონზე კიდე ძახილი იმისა, რომ საქართველო რამე დაიწყო, უბრალოდ პირდაპირ გამეორება არის აგრესორის პროპაგანდის და არის ქმედება, რომელიც მიმართულია სიმართლის წინააღმდეგ პირველ რიგში და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. პრეზიდენტის განცხადების ადრესატი სავარაუდოდ პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილია, რომელმაც აგვისტოს ომზე პასუხისმგებლობა საქართველოს ძველ ხელისუფლებას არაერთხელ დააკისრა. მეც ვთვლი, რომ ჩვენი ხელისუფლება პრეზიდენტის მეთაურობით არაადეკვატურად მოიქცა იმ სიტუაციაში. გაუმართლებლად მიმაჩნია აბსოლუტურად, რომ იქ საჯარისო ნაწილები სატოპანაში მოვიდა და დაიწყეს საომარი მოქმედებები მანამ, სანამ რუსეთმა გადმოლახა საზღვრები. გაურკვეველი ბანდფორმირებები ისვრიდნენ. აბსოლუტურად ადეკვატური იქნებოდა პრეზიდენტის მხრიდან და ჩვენი ხელისუფლების მხრიდან საერთაშორისო მონიტორინგის მოწვევა და დამგვირებლების. ეს პროცესი შეიძლება და ამ დონეზე დასრულებულიყო. არავითარი სასწაული არ მომხდარა. ერთ-ერთი ნავთორცნი შევარდა ერთ-ერთ სახლში მახსოვს და იქ რაღაც კედელი დააზიანა. არცერთი ადამიანი არ გარდაცვლილა. დაძაბულობა ცხინვალის გარშემო, რაზეც პრემიერ-მინისტრი საუბრობს, 2008 წლის ივლისის ბოლოდან დაიწყო. ქართული სოფლების მიმართულებით რეგულარულად იხსნებოდა ცეცხლი ცხინვალის მხრიდან. ორ მხრივის როლები გახშირდა. პირველ აგვისტოს ქართული პოლიციის მანქანა ნაღმზე აფეთქდა. 5 აგვისტოს ხელისუფლებამ დაბომბილ ქართულ სოფლებში უცხოელი დიპლომატები ჩაიყვანა. Миротворцы тут не выполняют свою функцию. Да, миротворцы держат здесь мир 18 лет. Если бы не было миротворцев, так я не знаю, что было бы от вашей, и были бы ваши дети здесь. Манамде ივლისში ჩtildeოეთ კავკასიაში დიდი სამხედრო მანევრები კავკას 2008 ჩატარდა. წვრთნების შემდეგ სამხედრო ნაწილები საქართველოს საზღვართან განლაგდა. Მრავალი წყარო და დოკუმენტი ადასტურებს, რომ რუსულმა რეგულარულმა ნაწილებმა როკის გვირაბით საქართველოში მალულად შემოსვლა დაიწყეს. Капитани Денис Сидристи, 175 полки. ჩვენ წრთნებზე ვიყავით ნიჟნი-ზარამაკში, ჩრდილოეთ ოსეთში. გეგმიური წრთნების შემდეგ იქ დავბანაკდით, მაგრამ 7 აგვისტოს გვიბრძანეს ხინვალისკენ წავსულიყავით. ჩავედით, დავბინავდით და უკვე 8 აგვისტოს ისე იფეთქა ბევრი ჩვენგანი დაიბნაკიდეთ. ფროსი სერჟანტი ალექსანდრ პლოტნიკოვი, 693 პოლკი. ხმები იმის შესახებ, რომ მალე ომი იქნება, ჩვენს ნაწილში აგვისტოს დასაწყისში გავრცელდა. ოფიციალურად ამას არავინ ამბობდა, მაგრამ ყველამ გავიგეთ რა ხდება, როდესაც ჩვენი 200-ეული ცხინვალთან ახლოს მთებში გაგზავნეს. 8 აგვისტოს ღამის 3 საათზე კი განგაშმა გაგვაღვიძა. რუსულ პრესაში ომის შემდეგ უამრავი ასეთი აღიარება გაჩნდა. ევროკავშირის ფაქტების დამდგენი კომისია თავის ანგარიშში მართალია ღია კონფლიქტის დაწყებამდე რუსული ძალების შემოსვლას ბოლომდე არ აღიარებს, მაგრამ აღნიშნავს, რომ ამის დამადასტურებელი ინფორმაცია არსებობს. მიუხედავად ამისა, არსებობს ანგარიშები და პუბლიკაციები, მათ შორის რუსული წარმოშობის, რომლებიც 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტამდე რუსეთის მხრიდან სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთისთვის შეიარაღების მიწოდებაზე მიანიშნებს. და კიდევ, როგორც აღმოჩნდა, აგვისტოს დასაწყისში არსებობდა მოხალისეებისა და დაქირავებულების ნაკადის დენა რუსეთის ტერიტორიიდან სამხრეთ ოსეთში, გვირაბისა და კავკასიონის უღელტეხილის გავლით. ასევე, რუსი სამშვიდობოების გარდა სამხრეთ ოსეთის ტერიტორია ზე იმყოფებოდა რუსული საჯარისო ნაწილები 2008 წლის 8 აგვისტოს 14 საათსა და 30 წუთამდე. ტალიავინის კომისიაც აღიარებს, რომ კონფლიქტი 2008 წლის 7 აგვისტოს არ დაწყებულა. სამხედრო კონფრონტაციაში საქართველოსთან რუსეთი ჯერ კიდევ 2008 წლის გაზაფხულიდან შევიდა, როდესაც აფხაზეთში დამატებითი სამხედრო ძალები და მძიმე ტექნიკა შეიყვანა. ქართული უპილოტო მზვერავი აპარატი ჩამოაგდო და რკინიგზის აღდგენა დაიწყო, რომლითაც შემდეგ სამხედრო ეშელონები დაიძრა. ცხინვალში საბრძოლო მოქმედებების დაწყების შემდეგ კი სრულიად უმიზეზოდ კოდორის ხეობას დაესხა თავს.
იმას, რომ აგვისტოს ომი რუსეთის მიერ წინასწარ იყო დაგეგმილი და სწორედ მოსკოვია აგრესორი, მრავალი რუსი ექსპერტი აღიარებს. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმაც განაცხადა, რომ სამხედრო გეგმებს საქართველოს წინააღმდეგ 2006 წლიდან ამზადებდა. თუმცა საქართველოს ახალი მთავრობისთვის და პირადად პრემიერ-მინისტრისათვის ეს ფაქტები დამაჯერებელი არ არის. Იმ ადგილას, რომელიც 5 წლის წინ იბომბებოდა, ბიძინა ივანიშვილმა დღეს ჯარისკაცებს მიმართა და კვლავ აგვისტოს ომში ქართული მხარის პასუხისგებლობაზე ისაუბრა. 2008 წლის აგვისტოში რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ შეიარაღებული აგრესია განახორციელა. ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთმა დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გამოაცხადა. ეს იყო უდიდესი დარტყმა საქართველოს სახელმწიფოებრობაზე. მოვლენების ამგვარად განვითარებაში სამწუხაროდ ქართულ მხარეს პასუხისმგებლობის თავისი წილი აქვს, რაც 2009 წელს ევროკავშირმა თავის დასკვნითაც დაადასტურა. მუხათქვერდის ძმათა სასაფლაოზე გმირთა მემორიალთან დილიდან შეიკრიბნენ დაღუპული ჯარისკაცების ოჯახის წევრები, სამხედრო მოსამსახურეები, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები. მათ 5 წლის წინ რუსეთთან ომში დაღუპულ სამხედროებს პატივი მიაგეს და მათ ოჯახებს თანაგრძნობა გამოუცხადეს. დღეს პირველ საათზე ძმათა სასაფლაოზე მივიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად. ბიძინა ივანიშვილმა მემორიალი გვირგვინით შეამკო, თუმცა ჟურნალისტებთან კომენტარი არც მას და არც პრეზიდენტობის კანდიდატ გიორგი მარგველაშვილს არ გაუკეთებიათ. იუსტიციის მინისტრმა მუხათგვერდზე განაცხადა, რომ 2008 წლის აგვისტოს ომში საქართველოს ხელისუფლების მოქმედებებს საქართველოს ისტორია და მომავალი თაობები განსჯის. ჩვენი ხელისუფლება აბსოლუტურად სხვა პირობებში ხდება ამ წლის 8 აგვისტოს, რადგან ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს და ამ გზას არ გადაუხოთ, რომ ნებისმიერი ტიპის უთანხმოება და ნებისმიერი ტიპის კონფლიქტი მოვაგვაროთ მშვიდობიანი გზით. ამაში ჩვენ გვაქვს ერთმანეთის მხარეების იმედი, პირველ რიგში ჩვენი ოსიძმების შეცდომები არც ერთმა აღარ უნდა გავიმეოროთ. ქართული მხარის პოზიცია, რომელიც 6 პუნქტიან გეგმას იცავს მკაცრად, რუსეთიც ისწავლის ამ პუნქტების დაცვას. დღეს ჩვენი გმირების საფლავებთან ერთადერთი განცდა გვეუფლება ყველას, რომ ყველაზე დიდი იარაღი და ყოველთვის ყველაზე თანამედროვე და ძლიერი იარაღი საქართველოში იყო გაუტეხელი სული ჩვენი მეომრების. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გვამარცხებინებდა ჩვენ მტრებს წარსულში და ეს იქნება საქართველოს წარმატებების და გამარჯვებების გარანტი მომავალშიც. საშინელებაა, როდესაც ვიხსენებთ თუ რა მოხდა იმ რამდენიმე დღის განმავლობაში, რამდენი ადამიანი დაიღუპა, მშვიდობიანი მოსახლეობა, ახალგაზრდობა, ათეულობით გმირი დაეცა ბრძოლის ველზე. მე დღეს პოლიტიკური შეფასებებისაგან თავშევიკავებდი, უბრალოდ აღნიშნავდი, რომ ჩვენი ყოველდღიური ვალია წარსულში დაშვებული შეცდომები მაქსიმალურად გამოვასწოროთ და ყველაფერი გავაკეთოთ ამისათვის. ძმათა სასაფლაოზე პარლამენტის წევრებთან ერთად მივიდა დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. დავით უსუფაშვილის განცხადებით, არსებული გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, შემდგომი გართულებების თავიდან ასაცილებლად საქართველოს დიდი სიფრთხილე მართებს. საქართველო რჩება ისეთ გეოპოლიტიკურ გარემოში, როდესაც ძალიან დიდი სიფრთხილე და გონიერება გმართებს იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ შემდგომი გართულებები. ჩვენი ინტერესების და ჩვენი სტრატეგიული ხედვის მიხედვით უნდა ვიმოქმედოთ. ეს ხედვა კი ნიშნავს იმას, რომ არც თავად უნდა ვიყოთ რაიმე მსგავსი ძალადობრივი საომარი მოქმედებების პირდაპირ თუ არაპირდაპირ ინიციატორი მომავალში ოდესმე და არც სხვის პროვოკაციას არ უნდა ვყვეთ. მუხათგვერდის სასაფლაოზე განცხადებები დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებმაც გააკეთეს. ნინო ბურჯანაძემ რუსეთთან ომში ქართული მხარე დაადანაშაულა. თქვენ იცით ჩემი პოზიცია, რომ კიდევ ერთხელ ომი უნდა იქნეს გამოძიებული და ყველა ის ადამიანი, რომელმაც არაფერი არ გააკეთა, არამხოლოდ იმისათვის, რომ თავიდან აგვეცილებინა ეს ტრაგედია, არამედ პირიქით ბევრი ნაბიჯი გადადგა იმისაკენ, რომ ამ ტრაგედიისაკენ მისულიყავით, სააკაშვილის ხელმძღვანელობით პასუხისგებაში უნდა იქნეს მისცა. მიხეილ სააკაშვილის პრეტენზიას არავინ ვუყენებთ იმის გამო, რომ მას როგორც ქვეყნის მეთაურს, როგორც ქვეყნის პრეზიდენტს კონდა სურვილი საქართველოს გამთლიანების და გაერთიანების. ეს არ შეიძლება არც ერთი ნორმალური ღირსეული პატრიოტი ქართველის მიერ იქნეს აღენებული ბრალდებად.
ჩვენ გვაქვს შეკითხვები იმ სტრატეგიასთან, იმ ნაბიჯებთან, რომელიც იდგმებოდა ქვეყანაში მისი პრეზიდენტობის დროს და ეს ერთი წუთითაც კი კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს საქართველოს სამართლიან უფლებას პრეზიდენტი დაწყებული ჯარისკაცი და რიგითი ქართველი დამთავრებული სისხლის ბოლო წვეთამდე იბრძოლოს ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისათვის. Რუსეთთან ომში ქართველი ჯარისკაცების გმირობის მნიშვნელობაზე ისაუბრა დღეს საქართველოს პრეზიდენტმა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, სამხედროთა თავდადებამ გადაარჩინა 5 წლის წინ ქართული სახელმწიფოებრიობა. Საქართველომ გადაარჩა ისეთ პირობებში, რომ სადაც ვერ გადარჩა ბევრი ჩვენზე ბევრად უფრო ძლიერი ქვეყანა. ამიტომ ის რაც მოხდა 5 წლის წინ, რაც ამ ბიჭებმა გააკეთეს, ეს არის ტრაგიკული, მაგრამ ეს არის ძალიან საამაყო. Da, ეს ჩვენი დროშა დღეს კიდე ძალიან ამაყად ფრიალებს, მე მინდა ეს თქვა. Და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმ მომავალში მშვიდობის შესანარჩუნებლად და საქართველოს განვითარების გასაგრძელებლად. ეუთო ოფიციალურ ვებგვერდზე აგვისტოს ომის 5 წლის თავთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. სათაურით 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტი 5 წლის შემდეგ. ტექსტში აღნიშნულია, რომ საქართველოში აგვისტოს ომმა ასობით ადამიანი შეიწირა და ათასობით პირი უსახლკაროდ დატოვა. 5 წლის შემდეგ ჩვენ ვხედავთ საქართველოსა და სამხრეთ ოსეთისთვის სამხედრო კონფლიქტის შედეგად მიყენებულ ზიანს. ეუთოსთვის და მის მისიაში მონაწილე სახელმწიფოებისთვის კონფლიქტმა და მისმა შედეგებმა კიდევ ერთხელ შეახსენეს ორგანიზაციის მანდატის არსი, უსაფრთხოების სივრცის შექმნა თანამშრომლობის საფუძველზე, განსხვავებულობის პატივისცემა, ნდობის დამყარება და კონფლიქტის მშვიდობიანი გზით გადაჭრისადმი მისწრაფება. ეუთოს მიერ გავრცელებულ ტექსტში ასევე აღნიშნულია, რომ კონფლიქტის ზონაში მცხოვრები მოსახლეობა მშვიდობასა და სტაბილურობას იმსახურებს. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მნიშვნელოვანი შედეგი ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შექმნა. ის განიხილავს საკითხებს, რომლებიც კონფლიქტის ზონაში მყოფი მოსახლეობის ყოველდღიურობაზე გავლენას ახდენს. ეს მოიცავს სახიფათო ზონაში მყოფი ფერმერების უსაფრთხოებას, უგზო-უკლოდ დაკარგული პირების ძიების ხელშეწყობასა და ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის ორივე მხარეს მცხოვრებთა თავისუფლად გადაადგილების უსაფრთხოების გზების ძიებას. Საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ტელეკომპანია რუსთავი ორისთვის მიცემულ ინტერვიუში გაკეთებული განცხადება განმარტა. მიხეილ სააკაშვილმა 2008 წლის აგვისტოს ომის შეფასებისას განაცხადა, რომ იგი რუსეთთან ურთიერთობის მოსაგვარებლად მზად იყო ყველა დათმობაზე წასულიყო, უარი ეთქვა ნატოში გაწევრიანებასა და ამერიკასთან დაახლოებაზეც. მიხეილ სააკაშვილმა მუხათქვერდის ძმათა სასაფლაოზე დღეს განაცხადა, რომ პოლიტიკოსი ფასდება არა იმით, ვინ რას იტყვის, არამედ მის მიერ განხორციელებული პოლიტიკით. Daba, cargat, da pictit, da ce unde ești? S-a dus să cartul, ce prezident obam? Da s-a dat să cartul, ce prezident obi, da s-a sulus dos. Ce prezident obam, dacă prezidentul și eu ne-am dat drei pop, dar omeți gaul cu el mi-ar trebui să mă de hanikit, hanaket, omeți mudmi od hochman obda, dar ce prezident obi, zos gachta, ce n-a cerit, NATO s-a opțial documente, și s-a cartul, gahteva NATO s-a cerit, asta te garanti, ar mi-ugi, ar se cu ecanaș, ce unde ucrainiți garda, ნატოში შესვლის წინადა სტატეიაზე. 2003 წელს ვინმეს რო ეთქვა, რომ ეს გაჩნდებოდა, მე თვითონაც კი გამეცინებდი. დავით ბაქრაძემ მთავრობას ახალი ინიციატივით მიმართა. უმცირესობის ლიდერმა ეკონომიკის მინისტრს შეხვედრა და ეკონომიკაში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად ერთობლივი მუშაობა შესთავაზა. ბაქრაძის განცხადებით, ოპოზიცია მზადაა ყველა იმ საკითხში, რაც უკავშირდება ეკონომიკის განვითარებას და ადამიანების დასაქმებას, კოორდინირებულად იმუშაოს ხელისუფლებასთან. ჩვენი ინიციატივაა მივიღოთ ეროვნული თანხმობის აქტი, რომელიც მომავალში დაარეგულირებს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ გარდამავალ ეტაპზე არსებულ სირთულეებს და თავიდან აგვაცილებს ყველა იმ პრობლემას, რომელიც დღეს გააჩნია საზოგადოებას და ეკონომიკას. ეკონომიკური რეფორმები და ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს რამდენიმე კონკრეტული შეთავაზება. პირველი ეს გახლავთ ბიზნესისთვის ამნისტიის გამოცხადება, რომ ბიზნეს კონდეს დაცულობის განცდა, თუ სადმე არის რაიმე კორუფციული გარიგება ბიზნეს და სახელმწიფოს შორის, დაისაჯოს სახელმწიფო მოხელე და არა ბიზნესმენი. მცირე ბიზნესისთვის მოხდეს საქონლო ზედნადებების გაუქმება, რაც ძალიან მძიმე ტვირთად აწვება დღეს მცირე ბიზნესს. ასევე ჩვენ ვთავაზობთ, რომ თუ საწარმოს მიერ გადახდილ გადასახადში არის შეცდომა, ცდომილება, რომელიც არის გადასახადის 10%-ზე ნაკლები, არ მოხდეს ამ საწარმოს დასჯა ადმინისტრაციული წესით და მოხდეს ჩოვლებრივი აუდიტორული დასკვნის საფუძველზე გასწორება.
Jurnalistma Gheorghi Paresișilma procuraturași განცხადებასთან ერთად audio ჩანაწერი შეიტანა. Parul ჩანაწერი Nugzar Popkhadzis, Gela Khvedelidzis, Gheorghi Mamatsashvilis და Lasha Amirejebis saubars asakhavs. Paresishvilis tkmit shekhveda tsekas qopili mdivnis Nugzar Popkhadzis sakhshi aprilis tveshi shedga, sadats shinagan sakmeta ministris qopili moadgile Gela Khvedelidze soplis meurneobis magalchinusnebis dakavebasa da jurnalistis piradi tskhovrebis amsakhvel video masalaze saubrobs. Ik natulad chans, rogor saubrobs Nugzar Popkhadze da rogor ambobs ert frazas. Ro vambobdi vaptkhilebdi da gaptkhilebt rom tu anu me ar gauchirdebi video piri da apireben nu chem sinande gamis gamoqenibas paraleluvrat Khvedelidze saubrobs imaze rom ese igi vaucherebi ar rigdebas tsorat sopris meunobis ministros kutkhit da ai eseti ori sitva me vidziep am sakmes da mema daviche. Gheorghi Paresishvili და Lasha Amirejebi აცხადებენ, რომ შეხვედრა შემთხვევითი არ ყოფილა. Amirejebis ვარაუდით, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი საუბარს იწერდა. Შეხვედრაზე Gheorghi Paresishvilis საკითხი უნდა განეხილათ, რომელიც Gela Khvedelidzes, Gia Khukhashvilsa და Lasha Natsulishvilis ამხელდა და ამტკიცებდა, რომ მთავრობის მაღალჩინოსნები უვარგისი პროდუქტების იმპორტირებას მფარველობენ. Შეგვიან შეხვედრა კი ეს იყო Nugzar Popkhadzes სახლში. Nu rogor chans mas unda daego tavistavze im adamianebis gachireba vinc Khvedelidze tserda. Anu me imis kvaminda ro qori qvirit adre shekhvedramde es tema musirebda da mak temaze am temaze laparagobden eseni. Anaire cheileboda gachireba Lasha Amirejebs da Gheorghi Paresishvilis gamoziebis imedi ara akt. Paresishvilis mier Gushin prokuraturashi shetanili ganxadeba da video masala ganxilvis protseshia. Sagamoziebo uzqebashi ganatsxades, rom 60 dgheshi gairkveva tu ra reagirebas moaxtens am sakmeze prokuratura. Motkhovnas, romelits me Gushin tsauqenne prokuraturas, pirveli es aris ro autsileblat unda aghidras iskhis samartlis sakme Gheorghi Mamatsashvilisa da Nugzar Popkhadzes tsinaamdeg. Da, ასევე brali unde au înzimit să găsească vederițe. Imediat max, la șa națul șiului, e garșet leps, helis de apare bas, am să cumeze. Adigan, acam de la persa că este vederițul șiului, rom, șem sub bucă boda găsească vederițe, brali ulupa. Gheorghi Paresishvilma masala უკვე გააცნო არასამთავრობო ორგანიზაციებს. Უახლოეს დღეებში იგი ჟურნალისტებსაც შეხვდება. Paresishvili აუდიო ჩანაწერს სახალხო დამცველს დღეს წარუდგენს. Შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე გელა ხვედელიძე 12 მაისს დააკავეს. Როგორც მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მაშინ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, Gheorghi Paresishvilis პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები ინტერნეტ სივრცეში Paresishvilze შურისძიების მოტივით სწორედ ხვედელიძემ განათავსა. Ღარიბაშვილის განცხადებით, კადრები წინა ხელისუფლებამ, კერძოდ კუდმა გადაიღო. Ისინი დალოქული იყო და ხვედელიძეს მათი უსაფრთხოება ჰქონდა მინდობილი. Თბილისის საქალაქო სასამართლომ აკვეთის ღონისძიების სახით შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილეს გირაო შეუფარდა და 5000 ლარის გადახდის შემდეგ წინასწარი დაკავების საგნიდან გაათავისუფლა. Ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის ყოფილი კონტრაქტორის ედვარდ სნოუდენის მამამ ლონ სნოუდენმა შვილისთვის თავშესაფრის მიცემის გამო რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმირ პუტინს მადლობა გადაუხადა. Lon Snowden-ს ჯერა, რომ ამერიკის ზეწოლა ვერ შეარყევს რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას და ის არ დაუშვებს ედვარდ სნოუდენის სამშობლოში ექსტრადიციას. Lon Snowden-ი აცხადებს, რომ პატივს ცემს პუტინს იმ სიმტკიცისთვის, რაც მან ედვარდ სნოუდენისთვის თავშესაფრის მიცემის გადაწყვეტილებით გამოიჩინა. Თვის ბოლოს Lon Snowden-ი შვილის სანახავად მოსკოვში ჩაფრენას აპირებს. ამერიკის მიერ ძებნილი ედვარდ სნოუდენი მოსკოვში 23 ივნისს ჩაფრინდა და აეროპორტის სატრანზიტო ზონაში 5 კვირა გაატარა. 1 აგვისტოს კი რუსეთის ხელისუფლებისგან ერთწლიანი თავშესაფარი მიიღო, რამაც ვაშინგტონში ოფიციალური პირების განრისხება გამოიწვია. ქვეყნის პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ სექტემბერში ვიზიტის ფარგლებში პუტინთან დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა. Ეგვიპტის დროებითი პრემიერ-მინისტრის ჰაზემ ელ-ბებლავის განცხადებით, ეგვიპტის პოლიტიკური კრიზისის გადასაჭრელად საერთაშორისო დიპლომატების მცდელობა კრახით დასრულდა. ელ-ბებლავი მოლაპარაკებების ჩაშლაში მუსლიმთა საძმოს ადანაშაულებს. ეგვიპტის დროებითი პრემიერ-მინისტრის განცხადება ამერიკის ევროკავშირისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების მცდელობებს მოყვა. 10 დღის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები ეგვიპტის არმიის მიერ დანიშნულ მთავრობასად ჩამოგდებული პრეზიდენტის მოჰამედ მურსის მხარდამჭერთა შორის
კრიზისის განმუხტვას ცდილობდნენ. ეგვიპტის დროებითი პრემიერ-მინისტრი ჰაზემ ელ-ბაბლავი უკანასკნელად მოუწოდებს მურსის მხარდამჭერებს შეწყვიტონ აქციები. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ მთავრობა უკვე კარგავს მოთმინებას და მოუწოდებს დემონსტრანტებს მალე შეწყვიტონ აქცია და უბრუნდნენ ოჯახებს და სამუშაო ადგილებს. დემონსტრაციის მონაწილეები დაშლას არაპირებენ. ეგვიპტის არმიამ მოჰამედ მურსი 3 ივლისს გადააყენა და მას შემდეგ მისი მომხრეები მურსისთვის ძალაუფლების დაბრუნების მოთხოვნით კაიროში საპროტესტო აქციებს მართავენ. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ეგვიპტეში არეულობას 300-მდე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Სირიის მთავრობამ პრეზიდენტ ასადზე შეიარაღებული თავდასხმის შესახებ ინფორმაცია უარყო. ტაღრილ ალ-შამის აჯანყებულთა ბრიგადამ განაცხადა, რომ ასადის ესკორტს რამდენიმე საარტილერიო ჭურვი ესროლა. სროლები დამასკოს ცენტრში მოხდა და ნასროლი ჭურვების ნაწილმა მიზანს მიაღწია. სირიის მთავრობის განცხადებით, ბაშარ ალ-ასადზე თავდასხმა სიმართლეს არ შეესაბამება. დეზინფორმაციის გავრცელება კი ქვეყანაში სიტუაციის კიდევ უფრო გართულებას ემსახურება. განცხადებას ტელევიზიით ვიდეო მასალა მოჰყვა, სადაც სირიის პრეზიდენტი და მისი მინისტრთა საბჭო მეჩეთში ლოცულობს. თუ გავრცელებული ინფორმაცია დადასტურდა, ორწლიანი სამოქალაქო ომის მანძილზე ეს ასადზე ყველაზე სერიოზული თავდასხმა იქნება. ინდოეთის ოპოზიცია მთავრობისგან მოითხოვს პაკისტანი 5 ჯარისკაცის მკვლელობაში დამნაშავედ აღიაროს. მეორე დღეა ინდოეთის პარლამენტში ცხარე დებატებია, რომელიც კაშმირის რეგიონში ინდოეთ-პაკისტანის სადაო ტერიტორიაზე 5 ინდოელი ჯარისკაცის მკვლელობას მოყვა. ოპოზიციის ლიდერი სუშმა სვარაჯი ინდოეთის თავდაცვის მინისტრ AK ენტონის ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებების გაკეთებაში ადანაშაულებს. ენტონი თავდაპირველ განცხადებაში მომხდარში პაკისტანის არმიას ადანაშაულებდა, თუმცა შემდეგ რიტორიკა შეცვალა და განაცხადა, რომ ინდოელ ჯარისკაცებს ცეცხლი პაკისტანის არმიის ფორმაში გამოწყობილმა პირებან გაუხსნეს და გამოძიების დასრულებამდე პაკისტანის არმიას არ ადანაშაულებს. ენტონისგან განსხვავებით, მისი სამინისტროს წარმომადგენლები მომხდარს პირდაპირ პაკისტანელი ჯარისკაცების ამბოხს აბრალებენ. პაკისტანის მთავრობა მომხდარში მათ მონაწილეობას სასტიკად უარყოფს. ინდოეთის ოპოზიცია პაკისტანთან ურთიერთობაში ხშირად აკრიტიკებს მთავრობის რბილ პოლიტიკას და მოუწოდებს თვალები არ დახუჭოს პაკისტანის აგრესიულ ნაბიჯებზე. ინდოეთ-პაკისტანს შორის 2003 წელს გაფორმებული ზავის შემდეგ ეს ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი შეტაკებაა. ზავის დადების შემდეგ ორი ქვეყნის ოფიციალური პირები სადაო ტერიტორიასა და წყალზე მოლაპარაკებებს მართავდნენ, რომელიც იანვარში სამხედრო შეტაკებისას შეწყდა. მოლაპარაკება აგვისტოში უნდა გაგრძელებულიყო, თუმცა კაშმირის ინციდენტის შემდეგ ეს ფაქტი ეჭვის ქვეშ დგება. უიმბლდონის ტურნირის მოგების შემდეგ ენდი მარეიმ თავის პირველ მატჩში მარსელ გრონოლიერსი ანგარიშით 6-4-7-6-7-2 დაამარცხა. შეხვედრის დასაწყისში მარეის ეტყობოდა, რომ პრაქტიკა აკლდა, რის გამოც თავიდან გაუჭირდა, თუმცა შემდეგ ტაიმბრეიკში გაიმარჯვა და ახლა ლატვიელ ერნესტ გულბის შეხვდება, რომელმაც თავის მხრივ ფრანგი ფაბიო ფონინი დაამარცხა. რაფაელ ნადალმა კანადელ ჯესი ლივაინს ძლია და როჯერის თასის მეორე რაუნდში გააღწია. ნადალმა შეხვედრა მეტად შთამბეჭდავად ჩაატარა. ესპანელმა მას მერე, რაც უიმბლდონზე მოულოდნელად სტივ დარსისთან პირველივე რაუნდში დამარცხდა, ერთეულებში პირველად ითამაშა. დიდი სლემის 12-ის გამარჯვებულმა ექვსკვირიანი დასვენების შემდეგ დაამტკიცა, რომ კარგ ფორმაში იმყოფება და ლივაინი ანგარიშით 6-2-6-0 მარტივად დაამარცხა. შემდეგ ეტაპზე ნადალი პოლონელ იერჟიანოვიჩს დაუპირისპირდება.